ელიტა ბურჯის ირვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო განცხადებას ავრცელებს. გაუგებარია, რატომ გამოიყენა სასამართლომ ყადაღა მაშინ, როდესაც სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მიხედვით ყადაღა დანაშაულის მომზადების ან აღკვეთის მიზნით გამოიყენება. მხოლოდ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულზე ხოლო ამობრჩეველთა მოსყიდვა არის ნაკლებად მძიმე დანაშაული. მიგვაჩნია, რომ ნებისმიერი შემთხვევა, როდესაც არსებობს ამობრჩეველთა მოსყიდვის პოლიტიკური პარტიის უკანონო დაფინანსების ან კორუფციის ეჭვის სათანადოდ უნდა იქნეს გამოძიებული, თუმცა გამოყენებული სანქციები უტყუარ მტკიცებულებებს უნდა ემყარებოდეს და მედიის თავისუფლების შეზღუდვის გარეშე უნდა განხორციელდეს, ნათქვამია განცხადებაში.